საქართველოს სახელმწიფო ელექტროსისტემის სასწავლო ცენტრი 20 წლისაა. სასწავლო ცენტრის ენერგეტიკული კურსი 318 სტუდენტმა დაამთავრა, მათგან 80%-ზე მეტი კომპანიაში დასაქმდა. ჩვენი მიზანია, რაც შეიძლება მეტი ახალგაზრდა დავაინტერესოთ ენერგეტიკის დარგით და მივცეთ შესაძლებლობა დასაქმდეს საქართველოს სახელმწიფო ელექტროსისტემაში. 20 წლის წინ დავამთავრეთ საქართველოს სახელმწიფო ელექტროსისტემის სასწავლო ცენტრი. მაშინ სულ სამნი ვიყავით, სამივე დავსაქმდით საქართველოს სახელმწიფო ელექტროსისტემაში. ნამდვილად საამაყო არის, რომ პირველი ნაკადი ვიყავით სასწავლო ცენტრის. მე ვიყავი ერთ-ერთი პირველი, ვინც სახელმწიფო ელექტროსისტემაში დაამთავრა სასწავლო ცენტრი. იქ შეძენილმა ცოდნამ და გამოცდილებამ მომცა საშუალება დავსაქმებულიყავი ენერგეტიკაში, რომელიც ერთ-ერთი ყველაზე საინტერესო სფეროა ჩემთვის. 24 წლისამ დავამთავრე ეს სასწავლო ცენტრი, რამაც საშუალება მომცა გამختارიყავი ამ გუნდის წევრი. დაახლოებით 8 წელია ვარ სასწავლო ცენტრის ლექტორი და მაქსიმალურად ვცდილობ ჩემი ცოდნა გადავცე მომავალ თაობას და რაც შეიძლება მეტი ახალგაზრდა დავაინტერესო ენერგეტიკის სფეროთი. ძალიან ამაყი ვარ, რომ ვარ იმ სასწავლო ცენტრის ლექტორი, რომელიც წლების წინ თავად დავამთავრე და რომელმაც მომცა შესაძლებლობა გამختارიყავი საქართველოს სახელმწიფო ელექტროსისტემის ერთადერთი ქალი დისპეჩერი. ჩემთვის ძალიან საამაყოა, რომ ვარ საქართველოს სახელმწიფო ელექტროსისტემის სასწავლო ცენტრის საიუბილეო გამოშვების კურსდამთავრებული და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, ამ ცენტრში მიღებულმა ცოდნამ მომცა საშუალება, რომ დავსაქმებულიყავი სახელმწიფო ელექტროსისტემაში.